შემდეგი მონაწილე დოდო ხარძიანია გარდაბნიდან. ერთი შეხედვით გაბრაზებული ჩანს. მე ვარ დოდო ხარძიანი, ვარ 20 წლის, გარდაბნის რაიონის სოფელი მშვენიერა. მე ვასრულებ ლეილა აბაშიძის აფრები. რატო იბღვირები? ნერვიულობ. რატო იბღვირები? არა, სვანი ვარ და მაგიტო. სვანი ხარ? მე მოვედი რიკიაში, იმიტომ რომ გამარჯვება მინდა ძალიან რომ ვასახელო გარდაბანი. გარდაბნის რაიონი პირველი ხარ შენ, რომელიც გამოდის ნიჭიერი სცენაზე და იბრძანდი, გთხოვ. გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანი თუ შეიძლება. დოდო ხარძიანი. რამდენი წლის ხართ? 20 წლის, გარდაბნის რაიონის სოფელი მშვენიერაში ვცხოვრობ. ძალიან კარგი. და რა ნომერი უნდა წარმოგვიდგინო? სიმღერა ლეილა აფრები. აა, ესე იგი მომღერალი ხართ. ხო არ ნერვიულობ? არა. კაი, მაშინ დავიწყოთ. წითელი მზე შავი ზღვა და ზღვა თეთრი აფრები. ამ საღამოს ერთად ვიყოთ, არ დავიწყოს ღამურები. უარი არ გამიბედო, თორე მაგრა დავთრები. მე გამნახავ როცა მოგენადრები. წითელი მზე შავი ზღვა და ზღვა თეთრი აფრები. ამ საღამოს ერთად ვარ, არ დავიწყოს ღამურები, აფრები. არა ჭირს. არ დავიწყოს ღამურები. უანახავ ჭირიმე, აუ როგორ დავთრები. წითელი მზე შავი ზღვა და წითელი მზე არა, მაგრამ სამი წითელი სამი იქსი იქსი აუფრიალეს ეგრევე აფრებივით. დოდო, ჩემო კარგო. აცდენილი იყავით აბსოლუტურად მუსიკას. რა ვიცი, აი სიმღერით აღფრთოვანებული არა ვარ, მაგრამ სამაგიეროდ აღფრთოვანებული თქვენი პლასტიკით. პლასტიკა მოეწონა ვანოს. ჯობს მივიღოთ გადაწყვეტილება. გეგა? არა. ვანო? დოდო, მეც არა. სამწუხაროდ სამი არა გაქვთ. ინერვიულე ხარ? არა უშავს. არა უშავს, მართალი ხარ. აი არა უშავს ეგ არაფერი. აბა, მადლობა და ბედნიერ. აი ნახე წვანე წარწერა რო აწერია, ნახე აი. კარგად დავიწყე. დოდო გარდაბანში ისევ ისე გაბრაზებული დაბრუნდა. არ მომშუდე შევიტანო აფრები ბონუს ტრეკად. მუშაობს მას არ მუშაობს. ჟიურიმ წითელი იქსების შემდეგ მონაწილეებსაც სულ აფრებივით აუფრიალა.